როგორ შეიძლება ლეგალური გზით დავსაქმდეთ ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში ასოცირების ხელშეკრულების ამოქმედების შემდეგ დასაქმების არეალი გაფართოვდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპის ქვეყნებში ლეგალურად შეგვიძლია ვიპოვოთ სამსახური სხვადასხვა სფეროში. უცხოეთში სამუშაო წასვლის მსურველებს კონსულტაციას უწევენ, როგორც აჭარის დასაქმების აგენტოში, ასევე მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციაში. მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელს ჩვენ რამდენიმე წუთში ვესაუბრებით, მამდე კი შეგვიძლია აჭარის დასაქმების სააგენტოს წარმომადგენელს მოუსმინოთ და გავიგოთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია საზღვარგარეთ დასაქმების პერსპექტივების შესახებ. თემა მომზადებულია პროექტ მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა ევროკავშირთან ასოცირების პროცესში. ჩვენ ნახოთ ეს ვიდეო და დაბრუნდებით. ევროკავშირთა გაფორმებული ასოცირების შეთანხმება გაზარდა ჩვენ სამუშაოს მაძიებლებისთვის და საქმების ჰორიზონტი. პირველი ევროკავშირის ქვეყანა, რომელმაც საქართველოს დროებით შრომითი მიგრაციის გამარტივებული რეჟიმი შესთავაზა, არის პოლონეთი, მას შემდგომში დაემატა ესტონეთი. ამათ აქვთ გარკვეული დეფიციტი შრომის ბაზარზე და ცდილობენ ჩვენი სამუშაო ძალის დახმარებით, არა მარტო საქართველოდან შრომითი მიგრანტების სახით, შეავსონ ეს დეფიციტი თავიანთ შრომის ბაზარზე. 2017 წლიდან აქტიურად მიმდინარეობს შრომით მიგრანტთა დროებითი პილოტირების პროექტის განხორციელება. გადამზადდნენ ჩვენი თანამშრომლები და ხშირი ინფორმაციის გაცვლა გვაქვს მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციასთან. ამ მიმართულებით გვაცნიან კონკრეტულ ვაკანსიებს, რომელსაც შემდეგ ჩვენს ბაზაში დარეგისტრირებულ მოქალაქეებს უზიარებთ, ვახდენთ მათ კონსულტირებას შრომით მიგრაციასთან დაკავშირებულ საკითხებთან მიმართებაში და შემდეგ ხდება მათი გადაგზავნა მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციაში, სადაც ისინი უკვე კონკრეტულ შეთავაზებს ღებულობენ. ძირითადი მოთხოვნა კანდიდატების მიმართ არის უცხო ენების ცოდნა და დანარჩენი მოთხოვნები, რა თქმა უნდა, კონკრეტული ვაკანსიიდან გამომდინარეობს. პროფესიულ სასწავლებელში რა პროფესიებსაც ითვისებენ ადამიანები, მაგრამ მიმართულებით არის მოთხოვნები და ჩვენი პროფესიული სასწავლებლის მიერ გაცემული სერტიფიკატის საკმარისია იმისთვის, რომ ამ ქვეყნებში მოხდეს დასაქმება. ჯერჯერობით რა ვაკანსიებიც იყო, ეს არის ძირითადად სამშენებლო მიმართულებით, ტრანსპორტის, ლოჯისტიკის მიმართულებით. იზრდება, რა თქმა უნდა, ეს საქმიანობის სფეროებიც, ვაკანსიებიც ემატება. მე რამდენადაც ვიცი, მიგრაციის ორგანიზაციას აქვს დამატებით სამ ქვეყანასთან აწარმოებს ახლა მოლაპარაკებებს. შრომითი პირობები და ანაზღაურება მიგრანტი მუშაკების არ განსხვავდება იმათგან, ვინც ადგილობრივი მუშახელის პირობებისგან არ განსხვავდება. მაგალითად, სანტექნიკოს შემთხვევაში 700-დან 1000 ევროდან მერყევებს ანაზღაურება პოლონეთში. ეს არის დროებითი დასაქმება 6 თვიდან 1 წლის განმავლობაში. ისთვისაც ვაკეთეთ, ერთ-ერთი არის ის, რომ ხელი შეუწყოთ კვალიფიკაციის ამაღლებას უცხოეთში დასაქმების გზით. ჩვენი მიზანია მივაწოდოთ ჩვენს მაცხოვრებლებს მაქსიმალურ რაოდენობას ინფორმაცია ამ პროგრამის შესახებ, გაუწიოთ მათ კონსულტირება და ჩვენი კუთხით მოუმზადოთ ყველა საბურთი იმისთვის, რომ შემდეგ უკვე მიმართონ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციას. ხანდათ ეს იყო აჭარის დასაქმების სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაცია. ასევე საინტერესოა, უწყობს თუ არა ხელს სახელმწიფო შრომითი მიგრაციის განვითარებას ჩვენს ქვეყანაში. კითხვებს ნათია კვიციანი, მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის პროგრამების ხელმძღვანელი უპასუხებს. მოგესალმებით, ქალბატონო ნათია. ქალბატონო ნათია, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ ალბათ როგორც უყურებდით წინა ვიდეოს, იქ იყო ნათქვამი უფრო დეტალური ინფორმაციისთვის, უნდა მიმართოთ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციას და თქვენ კონკრეტულად პროგრამის ადგილობრივი კოორდინატორი ბრძანდებით და ლოგიკურია ჩვენი საუბარი დავიწყოთ იქიდან, სად უნდა მოუძებნოთ ზოგადად ინფორმაცია ვაკანსიების შესახებ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის და მონაწილეობისათვის ამ გადაცემაში. პირველი კითხვა იყო ესეთი: სახელმწიფო იღებს თუ არა მონაწილეობას დროებითი შრომითი მიგრაციის სქემების განვითარებაში და მინდა გითხრათ, რომ დიახ, საქართველოს შრომის სამინისტრო აქტიურად არის ჩართული დანიშნულების მთელ რიგ ქვეყნებთან დროებითი შრომითი მიგრაციის სქემების განვითარებაში. ჩვენ როგორც ერთ-ერთი წამყვანი ორგანიზაცია მიგრაციის მართვის საკითხებთა მიმართებაში მსოფლიო მასშტაბით და საქართველოში თანამშრომლობთ საქართველოს ხელისუფლებასთან და კერძოდ კი შრომის სამინისტროსთან ამ მიგრაციული სქემების განვითარებაში, მოდელის შექმნაში, რომელიც გამოგვადგება ყველა დანარჩენ ქვეყანასთან მუშაობაში ამ მიმართულებით და
პირველ რიგში მინდა თქვა, რომ ამ ხრივ გაჭრილია გზა, ესე ვთქვა, შრომის სამინისტროს მიერ უკვე პოლონეთის მიმართულებით, სადაც დაწყებულია პილოტური ფაზის შემდეგ უკვე უფრო აქტიურად მუშაობა დამსაქმებლებთან, ადგილობრივი მუშახელის ქართული სამუშაო ძალის დასაქმების მიზნით. ეს არის სხვადასხვა პროფესიები. ბატონმა თემურმა თვალსები, ბატონი თემური საუბრობდა რა ჩემს გამოსვლამდე, ახსენა კიდეც გარკვეული პროფესიები. ეს არის დასაწყისი, რა თქმა უნდა. ეხლა მუშავდება ორმხრივი ხელშეკრულების სამუშაო ვერსია, რომელიც გაზიარებული იქნება პოლონური მხარისათვის, რაც ნიშნავს იმას, რომ პოლონეთსა და საქართველოს შორის ალბათ უახლოეს მომავალში სასიხარულოდ გაფორმდება შრომითი მიგრაციის, დროებითი შრომითი მიგრაციის სფეროში ორმხრივი ხელშეკრულების დოკუმენტი, რომელიც განსაკუთრებულ პრივილეგიას აძლევს, მწვანე შუქს მიანიჭებს უფრო სწორად ქართულ სამუშაო ძალას ამ ორმხრივი თანამშრომლობის ჩარჩოში, ლეგალურად კანონიერ საფუძველზე, პროფესიისა და კვალიფიკაციისა და უნარების მიხედვით დასაქმდეს, იმუშაოს ლეგალურად, გამოიმუშაოს თანხა. დიახ, კაპტონათია, ჩვენ უშუალოდ ვაკანსიებზეც რო ვისაუბროთ, გასაგებია ეს პერიოდი, რაც გავიარეთ ჩვენ დეტალურად, უკვე თქვით პილოტირების ფაზაში იმყოფებოდა, ეხლა კი უფრო მაღალ საფეხურზე ავიდა, საინტერესოა კონკრეტული ვაკანსიების მოძიება, სად შეიძლება ჩვენ მაყურებელს რა უთხრათ. ვაკანსიები ცხადდება ჩვენს მიერაც, ესე ცხადდება ასევე სოციალური მომსახურების სააგენტოს გვერდზე, შრომის სამინისტროში, ასე რომ ვაკანსიების შესახებ ინფორმაციის მოძიება შეიძლება სხვადასხვა სტრუქტურებში. ეხლა რახან ეს არის მაინც საცდელ პერიოდში, ჩვენც ვართ ჩართული, ამიტომ შეთქვა შეგიძლიათ დაგვეკავშირდეთ ჩვენ და ჩვენ მოგცემთ სრულყოფილ ინფორმაციას დღეს არსებული ვაკანსიების შესახებ. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუძლო, ჯერჯერობით მაინც წირია ეს ვაკანსიები გახლავთ სამშენებლო პროფესიებში, შემდუღებლები, მშენებლობის მრავალნაირი მიმართულებით მუშები, ფოიზოლაციის სპეციალისტები, საერთაშორისო გადაზიდვის მძღოლები, სოფლის მეურნეობის მუშაკები. ლაპარაკი არის კვალიფიცირებულ მუშებზე ამ ეტაპზე, ნაკლებ კვალიფიცირებულ სამუშაოებზე, როგორც არის დამხმარე მუშები სამრეწველობაში, დამხმარე მუშები მშენებლობაზე, დამლაგებლები, სათბურში მომუშავეები და ასე შემდეგ, კერავები და ასე. ქალბატონო ნათია, მას შემდეგ რაც ვიპოვით ინფორმაციას საზღვარგარეთ დასაქმების შესახებ, საინტერესო რა გზა უნდა გავიაროთ იმისთვის, რომ მივიღოთ ჩვენთვის სასურველი სამსახური, თქვა გჭირდება თუ არა სამუშაო ვიზა, რამდენიანი იქნება ის გასაუბრება და ესე შემდეგ, დეტალებზე რა ვისაუბროთ. მათ არის მინდა აღვნიშნო გადასარევები და კარგი რეგულირებული დროებითი შრომითი მიგრაცია, რომ ადამიანი იღებს სრულყოფილ ინფორმაციას აბსოლუტურად წასვლამდე, თავისი მუშაობის პირობების, ანაზღაურების, სავიზო მოთხოვნების, საზღურის კვეთის, ყველაფერთან დაკავშირებით, რაც კი შეიძლება ადამიანს აინტერესებდეს, რომ ოდესაც მიემგზავრება უცხოეთში სამუშაოსათვის. ამ მიმართულებით ჩვენ ვმუშაობთ ამ გარდამავალ პერიოდში, მანამ სანამ ეს სისტემა დაფუძნდება და განვითარდება სოციალური მომსახურების დასაქმების სისტემის ფარგლებში და შრომის სამინისტროში. შესაძლებელია, რომ მობრძანდეთ ჩვენთან, ჩვენი ორგანიზაციის ოფისში და მიიღოთ სრულყოფილი ინფორმაცია დასაქმების პერსპექტივების შესახებ უცხოეთში. ამ შემთხვევაში ეს არის პოლონეთი, მაგრამ ჩვენ ვმუშაობთ ასევე სხვა ქვეყნებთანაც. ეხლა მიმდინარეობს მუშაობა ჩრდილოეთ ევროპის, სამხრეთ ევროპის მთელ რიგ ქვეყნებთან. ეხლა არ დავასახელებ კონკრეტულ ქვეყნებს, იმიტომ რომ ჯერ კონკრეტული შედეგები ამ თანამშრომლობის ძიებაში არ აქვს მიღებული და ცოტა ნაადრევი იქნება ჩემი მხრიდან. მინდა გითხრათ, რომ ლიტვამ გამოხატა დიდი სურვილი, პირველად ინტერესი თანამშრომლობისა, გვაქვს თანამშრომლობის საწყისი ეტაპი ესტონეთთან, თუმცა გვექნება ასევე თანამშრომლობა განვითარებულ ეგრეთ წოდებულ ძველ ევროპასთან, ევროპის ქვეყნებთან, ევროკავშირის ქვეყნებთან და ალბათ ეს მალე იქნება, ალბათ მომდენო წელს უკვე ამუშავდება რამოდენიმე მიმართულებით. ასევე დღის წესრიგში და თურქეთთან შრომის საკითხიც, ეს ჩვენი მეზობელი და საკმაოდ აქტიური შრომითი მიგრაცია გვაქვს და სრულყოფილი ინფორმაცია კიდევ ერთხელ იმ ვაკანსიებთან დაკავშირებით, რომელიც დღეს ჩვენ გაგვაჩნია, შეგვიძლია მაქსიმალურად სრულყოფილად მივცეთ მოსახლეობას, ვისაც ეს აინტერესებს, სატელეფონო ზარის საშუალებით, ჩვენთან ვიზიტის საშუალებით. დიახ, ქალბატონო ნათია, საინტერესოა, ჩვენ საუბრობდით რა საშუალებით შეიძლება რომ მსგავსი ინფორმაციის წყაროზე გავიდეთ, თქვენ თუ შეგიძლიათ გითხრათ კონკრეტულად რა ნომერზე უნდა დაგიკავშირდეთ საქართველოს მოქალაქე, თქვენი მისამართი სად არის თბილისში და ასე შემდეგ უფრო დეტალურად რა უთხრათ ჩვენს მაყურებელს.
ნომერს მოგცემთ თუ გნებავთ ჩემი სამუშაო ტელეფონის ნომერი არის 577 43 31 55 თქვენ ასევე შეგიძლიათ დაარეგოთ ჩვენი ოფისის სატელეფონო ხაზზე 25 22 16 17 ასევე შეხვედრით და მოიპოვოთ ინფორმაცია ჩვენს ვებგვერდზე iom.ge ან informedmigration.ge ინფორმირებული მიგრაცია წერტილი g და ასევე მაქსიმალურად მოგაწვით ინფორმაცია სამასთან დაკავშირებით. ასევე ინფორმაცია შეგიძლიათ მოიძიოთ დასაქმების სამსახურების, სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების სამსახურების საბელე ოფისებშიც. ხაბდან ნათია, ბოლო კითხვითაც მოგმართავთ, სტატისტიკა თუ არსებობს, რამდენი ადამიანია პროგრამის ამუშავების შემდეგ დასაქმებული რეალურად? რაოდენობით ვერ დავიკვახეთ, თავარია ხარისხი. წასული არის 30 ადამიანი, ამ სხვადასხვა სამუშაოებს, როგორც არის შედუღება, სამშენებლო პროფესიები, ტრანსპორტი და მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანები მუშაობენ, ჩამ დაბრუნდნენ კიდე საქართველოში, მე ისევ წავიდნენ უკან და გააგრძელეს მუშაობა. ეს საშუალებას იძლევა ძროებით ექსხემები ასეთი ტიპის მოძრაობისა და მუშაობენ ძალიან კმაყოფილები არიან. ანაზღაურება დღეთი დღე ეზრდებათ, იმიტომ რომ უნარებსაც ხედავენ და ეს არის სამუშაო ძალა, რომელიც საქართველოს შრომის ბაზარს მე უკან უნდა დაუბრუნოთ ჩვენი ეკონომიკური განვითარების მიზნით. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ნათია კვიციანი, მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის პროგრამების ადგილობრივი კოორდინატორი იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი, რომელმაც მოგვეწოდა დეტალური ინფორმაცია, მნიშვნელოვანი და სასარგებლო ინფორმაცია იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც სურთ ევროპის ქვეყნებში, ამ შემთხვევაში კონკრეტულად პოლონეთში დასაქმება.